შეიძლება კუშნე მისმენთა დაკავშირი. რატომ? რატომ არ შეიძლება ჩაგწეროთ? ეხლა კარგად მომისმინეთ. ამერის გადაღების უფლება არ აქვს. ამენა ჩამოიღე და გამოვა. ხოლო თუ გამოვედი, ძაც სუდად გამოვა. ამენა დაძლი. ამენა გამიდებს. ამენა ძიარ გადოყი, აქეთ მოძექი. მაინტერესებს დაგუშინ რა. დაძი ჩიც მეთქი. დაძი. ბატონო ბატონო. ცოტა უკან გაიჭი. არა, არა. მე მოვწე ხან საწაულები. დაძი, ცოტა იქით გაიჭი. ცოტა იქით გაიჭი. ხან ამენთან არ ხები. იო, დაძი, ცოტა უკან გაიჭი. არ ხები. გისმენთ ხან მიცხარი. მაინტერესებს დაგუშინ უბრალოდ რა მოხდა. ეს კონფლიქტი რა მოხდა თქვენს და ბატონ ზაქარიას შორის. რა მოხდა? თქვენ კონკრეტულად რა რაშვენი? ჟურნალისტი ვარ და მას მაინტერესებს ადამიანი დააკავეს ამ კონფლიქტის გამო. გამში კამერებს და არის. აი, ხარ ხედავთ კამერებს, ხო ხედავთ? არაფერი არ აქვს. რა მოხდა მითხარით? გამში ჩართული არა კონდეს კამერა და კამერებს მაშინ გადიდა თუ დინას თუ მაგრა და გილაპარაკოთ. აბა რაღაზი არ მელაპარაკებით და. დადით, მაშინ ეგენ მიეცი მაგ ბატონს, გაიტანოს და ერთ-ერთი და გელაპარაკებით. ფილიპი. ამ და რა, ამ და.